კი ბავშვო, ეს ვარ მე მელანია. და დღეს ყოველშორის ვაპირებ რომ წავიდე საქართველოს და რაღაცები ვიყიდო და მე გიკეთებ ჰოლს, ნამდვილად გააკეთე, ამიტომ ვუყურეთ ამ ვიდეოს. და ახლა მე წავალ და ვიყიდი რაღაც საქართველოს ნივთებს, ამიტომ stay tuned. მოკლედ, ეს ვიდეო გუშინ და გამგზავრებინე, მაგრამ ვერ მოახერხე, ამიტომ რატომაც არა დღეს გავაკეთებ ამ ვიდეოს. ამ ვიდეოში მე თქვენ გითხარით, რომ განახებდით რაღაცები ვიყიდე და განახებთ მართლა ესე არის. და ბევრს ვლაპარაკობ და მოდი კიდევ ვნახოთ რა. მოკლედ, პირველი ცოტა ნამდვილად ვიყიდე ძალიან. I am Daniel. I did the idea secretary of the party. Da პირველ რიგში ვიყიდე ეს ფერადი ხურცლები. ესეთი მუყაოსი, ათფურსლიანი და იმედია გამოვიყენე. იმედია რა? გამოვიყენე. ასე კიდევ ვიყიდე ფერადი ხურცლები სხვადასხვაშორის. აი ესენი რო არის ხოლმე, ესეთი ორი მეორე. აი ესეთი მეორე ხო? ეს რომ ნამდვილად ხურცლიანია. ან შეიძლება რომ კომპლექსი ფაქტია, შეიძლება და კარგი ძალიან კარგი ფუტკებია. და კიდევ ვიყიდე ოთხი სტიკერები, ესეთი სტიკერები ვიყიდე ოთხი სალი ესეთი ეს ესეთი ვარსკვლავები სხვადასხვა ფერის, ესა სმაილიკები საკმაოდ პატარა და ორი იგივე ვიყიდე, მაგრამ ეს საკმაოდ ხშირად ვიყენებ ხოლმე. და დიდი სმაილიკები ვიყიდე სხვადასხვაშორის, უფრო დიდი ვიყიდე და ძალიან მოყვარს სტიკერები და ამიტომ ვიყიდე ეს. და იცით ინგლისური ფრაული არ მქონდა ნაყიდი, ამიტომ ვიყიდე, აი ინგლისური ფრაული ვიყიდე. მოძდა ეს არაფერი ესეთი რაღაც ესეთი რაღაცნაირი დიზაინი, თუმცა მოგემა ესეთი და ვიყიდე. ასევე ინგლისურზე რო გავაგრძელოთ, ლექსიკონი ვიყიდე, ესეთი ჩვეულებრივი მარტივი ესეთი ლექსიკონები. ფოტოშოპში როგორც მახსოვს, ადრე ქონდა კი ესეთი რაღაცა ინგლისური წესები და რაღაცები პირველ გვერდებზე და ნამდვილად კარგია, რომ შეგახსენოს ეს და ზოგიერთი რამე შეგება არის და აქაც აქვს რაღაცები და ნუ აღარ მაინტერესებს ეს უკვე ალბათ აღარ მაინტერესებს და მოსაწყენია კარგით. აი ცოტა დარჩა ძალიან ესეთი რვაულები საკონტროლოსთვის. ესენი არის, ერთი არის ინგლისურს და ერთი ბუნების, სანამ ბოლოდ დაგჭირდება ეს, იმიტომ ინგლისურს და ბუნების არ მიყრია. ბოლო ითხარით, რომ სულხოლო, აი ესენსის კოსმეტიკა ვიყიდე. ეს ფეში ძალიან მომაზია, ესეთი shine wet look lip gloss. ესეთია და ეს ფერი რატომ არა, აქ ვარ ვიცი, ვერ ხვდები. აი აქ გაჩვენა ხარ. წავით რა, ძალიან ლამაზია, ცოტა რთული ფერია, რომ ესეთი კარგ ლამაზი გამოვიდეს. აი მე რა ლამაზია, ლამაზესი ფერი. დიდი თარჩებს გონი ხა, ჭყვიალა, ძალიან ჭყვიალა, აი ძალიან ლამაზია, შეხედეთ, ძალიან ჭყვიალა და ესეთი ლამაზი ფერი. მოდი გავიკეთე. აჰა,
ის ძალიან მომწონს ესეთი ესენსის როგორც ესენსი ძალიან კარგი ბრენდი მგონია. არის ხარგორმიკაცია. და არის ხარგორმიკაცია მორჩა, ჩემი პატარა მინია ის ამღელა ხოლი. ეხლა ალბათ კოსმეტიკას გავიკეთებ ჩემი ახალი კოსმეტიკითაც და უნდა ნახოთ ეს. მოკლედ, როგორც ყოველთვის მე უყვარს სივარჩემ საწოლზე, ამიტომ ჩემს პატარა კომპიუტერს და უყურებ YouTube-სა და ვაედიტებ ამ ვლოგს. ძალიან მიყვარხართ და ვიცები რომ მეტი დავპოსტო და არ გაგიცემა თქვენი იმედები. ძალიან მიყვარხართ და ნახვამდის.